საღამო მშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, თქვენ უყურებთ კომედიას და რა თქმა უნდა საქართველოს ბანოხს. დღეს კვირა და დღეს გადაწყდება თუ ვინ დატოვებს პროექტს, ნახევარფინალში ვინ გადავა და რა თქმა უნდა რჩება მხოლოდ და მხოლოდ ფინალი და სულ მალე გავარკვევთ ვინ გახდება საქართველოს ახალი ფანოღი, რომელიც თავისთავად წაიღებს სახლში 10,000 ლარს და ამ 10,000 ლარით გაემგზავრება იზრაელში. ესე იგი, დღეს ძალიან კარგი ტური გვაქვს. თქვენ დღეს იხილავთ ადამიანებს, რომელიც წინა ფანოხში იღებდა მონაწილეობას და შემოგთავაზებენ უკვე ყოფილი ფანოღელები დუეტს ჩვენ კონკურსანტებთან ერთად. მე მგონი იმსახურებს კარგ აპლოდისმენტებს. და რა თქმა უნდა წარმოგიდგინოთ ჟიური, რომელზედაც ბევრი რამაა დამოკიდებული, თუ ვინ დახვდება მათ გასასვლელთან და ვინ გაურჩევს საქმეს დაბალი ქულების შემთხვევაში. მაშ ასე, გია სურამელაშვილი კვლავ ჩვენი სტუმარია. დიდი მადლობა ბატონო გია მობრძანებისთვის. ალეკო მალხაზიშვილი, ვახო ბიჭიკაშვილი და რა თქმა უნდა უკვე ცნობილი ნიკოლოზ არაბიძე. აი ეს ოთხი ადამიანი, რომელზედაც ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული და მე მინდა გაგამხნევოთ, ჩემო ძვირფასებო, გაგამხნევოთ და აბა თქვენ იცით. და რა თქმა უნდა, წარმოგიდგინოთ პირველი დუეტი. ძალიან საინტერესო დუეტია, მე თუ მკითხავთ. თქვენთვის უკვე ყველასთვის საყვარელი, არაჩვეულებრივი ნინო წერეთელი, თავადის ქალი დაგვიბრუნდა, იმღერებს გლეხ გიორგი ვარსიმაშვილთან ერთად. თელავიდან მივესალმოთ. რა მშვენიერი საღამოა კარგო, რა ვარსკვლავებით შემოსილაცა, ჩვენ ამ წუთებში ეს თვარეც კი გვათბობს და მესმის შენი უნაზე სიხამა. რა ლამაზია ჩემი ოცნებები, ამ ოცნებებში მხოლოდ შენ და მე, ჩვენ ამ წუთებში მთვარის შუქი გვათბობს, შენ აღვავებოლა გულზე მენავე. ჩემი, ჩემი, ჩემი ხარ, სიმღერა და ლექსი ხარ, მოვალ მოგეფერები, მოიცილე წრეები. ჩემი, ჩემი, ჩემი ხარ, სიცოცხლე და ბედი ხარ, გროთეული ყვავილი ჩემი ხარ. რა ლამაზია ჩემი ოცნებები, ამ ოცნებებში მხოლოდ შენ და მე, მე ამ სიმღერით ისევ გეფერები, შენ აყვავებულ გულზე მენამე. რა მშვენიერი საღამოა კარგო, რა ვარსკვლავებით შემოსილაცა, ჩვენ მთვარის შუქი ამ წუთებში გვათბობს და მესმის შენი უნაზე სიხმა. ჩემი, ჩემი, ჩემი ხარ, სიმღერა და ლექსი ხარ, მოვალ მოგეფერები, მოიცილე წრეები. ჩემი, ჩემი, ჩემი ხარ, სიცოცხლე და ბედი ხარ, გროთეული ყვავილი ჩემი ხარ. სიმღერა და ლექსი ხარ, მოვალ მოგეფერები, მოიცილე ბრავო, ბრავო, ესე იგი ნინო, როგორ ბრძანდები ჩემო ძირფასო? ძალიან მიხარია, რომ კვლავ მომიწია შენი სახელის და გვარის გამოცხადება და ამეთანხმებით ალბათ და უნდა შევაფასოთ. ესე იგი, აქ რაღაცა მოხდა, ჩემო გია, ესე იგი, ეს სიმღერა გვახსოვს თუ ვინ ასრულებს? წერეთელი, მაინც ჩემ მეგობრებს მოკითხვა, ჩემგან ლოლას და გიორგის. რაღაცა არის თანხლება რაღაცნაირად. ხო, და ძალიან პროფესიონალურად შესრულებული დუეტი იყო. ბრავო! ბრავო, კარგია. ბრავო. 10 ქულა, 10 ქულა, 10 ქულა, 10 ქულა ასევე. და მე მინდა მივესალმო მოკითხვა წერეთლის ქალს, ძალიან გამიხარდა მეც რომ დაგინახე და რა თქმა უნდა 10 ქულა ამ დუეტს მშვენიერება იყო ეს ყველაფერი, რაც ესე იგი ჩანდა სცენიდან შეიძლება ითქვას. დიდი მადლობა, 2-10-იანი უკვე აქვს. მართლა ძალიან მაგარი იყო, მე მახსოვს ნინო წერეთელი რომ ნინო ხო? ნინო წერეთელი რაც მღეროდი როკში რაღაც აფრები ხო? კარგი იყო. მინდა გითხრათ გილოცავთ, მშვენიერი წვილი, მშვენიერი დუეტი შედგა. შეგიძლიათ კიდევ ერთი დუეტი მშვენიერი მოძებნოთ და კვარტეტი გახდეთ, რა ვიცი, მეტი რა გისურვოთ, არ ვიცი, 10-იანი. 10 ქულა. 10 ქულა და ნიკოლოზ. მეც პირველ რიგში მინდა ნინოს მივესალმო, იმერეთი ამ პროექტში არ არის წარმოდგენილი და გამიხარდა მაინც. გაგიხარდა, გაიბატრი. კი ბატონო, კი, მართლა ძალიან კარგი იყო, ძალიან შეხმატკივილებულად იმღერეს დიდი ხნის დუეტებს შეშურდებოდათ, ეს ახლად შექმნილი, ასე რომ ვთქვათ. ამ თუ ჩემგანაც რა თქმა უნდა 10-იანი, სხვას ვერაფერს ვიტყვი. 10 ქულა გადასარევი და მე აქვე მინდა დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა გიორგის და ნინოს, დიდი მადლობა და მე მინდა უთხრა ტელემაყურებელს, რომ დიდი მადლობა ასევე უნდა უთხრა ძველ ფანოყელებს, იმიტომ რომ შესანიშნავად უდგანან გვერდით თავის მეგობრებს და აპლოდისმენტებს იმსახურებენ აუცილებლად. და კიდევ ერთი ძალიან დიდი მეც ვიტოვებდი ყოველთვის, რომ ასე გამოვაცხადებდი ამ ადამიანს კიდევ ერთხელ და ძალიან მალე მომიწია და მიხარია. მოკლედ სცენაზეა ოთარ ბარადა და ზაზა ოხანაშვილი, ოთარ სამსონიძესთან ერთად. აპლოდისმენტები! დარას ერთიანი თქვენთვის მღერის ზაზა ოხანაშვილი და ოთარ ბარადა. დაში! ჰოპ, ჰოპ, ჰოპ! წავიდა! ჰოპ! წავიდა! ეცმედა. მეც მინდა სიყვარულს სულ გეფიცებოდი, სულ შენზე ფიქრობდი, როცა გშორდებოდი, გახსოვს რომ სიყვარულს შენს მეფიცებოდი, უშენოდ ვერ ძლებდი, როცა გშორდებოდი, სულ შენზე ფიქრობდი, სულ მენადრებოდი, მე შენ სიყვარულში ვიწოდი დებოდი, შენ ჩემზე ფიქრობდი, მეც გენადრებოდი, ორივე ვიწოდით, ორივე ვდნებოდით. მითხარ სად, სად, სად გეძებო, მითხარ სად, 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 სად ახარ, მითხარ რად, რად, რად მაცვალებ, უგულო რად, რად, რად ახარ, მითხარ სად, სად, სად გეძებო, მითხარ სად, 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 სად ახარ, მითხარ რად, რად, რად მაცვალებ, უგულო რად, რად, რად ახარ. დარას 1, 2 ეს სიმღერა ეძღვნება საქართველოს ფანოღის ჟიურის წევრებს. წავიდა! არ ვიცი ღრუბელებმა რაც შემოგვიარა, რატომ გაგვიჩინა ორივე სიარა, მეტმა რადგან არ გონა ეს მწარე ფიალა, ორივე სიმწარეს რად მოგვაზიარა, დაბრუნდი რომ მერე არ იყოს გვიანა, იქნება განიგრუნოს ჩვენს გულში არა, სულ სიტყვა შეგვესვას სიმწარე კი არა, სიბილით შეგვეცვალოს ეს მწარე ფიალა. მითხარ სად, სად, სად გეძებო, მითხარ სად, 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 სად ახარ, მითხარ რად, რად, რად მაცვალე, დაში წავიდა. მითხარ სად გეზებო, მითხარ სად ახარ, მითხარ რად მაწვალებ, უგულო რად ახარ, მითხარ სად გეზებო, მითხარ სად ახარ, მითხარ რად მაწვალებ, უგულო რად ახარ. დიდი მადლობა. ოთარ ბარადა ჩვეულ ამპლუაში წასდგა ზაზა ჩემო კარგო ჩვეულებრივ კარგი ნორმალური გემრიელი და აუცილებლად უნდა მოვისმინოთ შეფასება. ძალიან ლამაზად, გემრიელად, კეიფიც მოგვანდომეთ. 10. 10 ქულა. 10 ქულა გადასარევი ვახო. მეც 10-იანს დაუწერ. 10 ქულა ასევე შესანიშნავი ალექს. რავი, აი გუშინ ზაზა თუ ცოტა იყო ცეკვა, დღეს პირიქით გადაჭარბებული და რავი 11 რომ მქონდა დაუწერდი, მაგრამ 10 ქულა ასევე დიდი მადლობა და ნიკოლოზ გისმენთ. პირველ რიგში ბატონო ოთარს მინდა მივესალმო. ჩვენი ერთგული, უფრო სწორად აი ამ პროექტის ერთგული გულშემატკივარია. ნუ როგორც ბევრი სხვა, მაგრამ ამ ადამიანს ხედავთ ხოლმე ხშირად, მოდის და იხსენებს კი ბატონო იმ თავის ბავშვობას, ასე რომ ვთქვი. კი ბატონო, ძალიან კარგი იყო, მეც 10-იანს დაგიწერთ ბატონო. 10 ქულა. გილოცავთ ბიჭებო, გილოცავთ. რა თქმა უნდა, ეშხში შედის ჩვენი დღევანდელი საღამო და რა თქმა უნდა, მაინც ფინალია, ნახევარფინალი უფრო სწორად და ერთი ადამიანი აუცილებლად დატოვებს დღეს საქართველოს პანოხს. და ვნახოთ შემდეგ უკვე ფინალში როგორ განვითარდება მოვლენები. მანამდე კი უნდა წარმოგიდგინოთ ერთი ადამიანი, მანამდე მინდა გითხრათ, როგორც გითხარით, ჩვენი წინა ფანოღელები ეხმარებიან დუეტის კეთებაში, სიმღერაში ჩვენს ახალ ფანოღელებს, ასე ვთქვათ, მონაწილეებს. ის ადამიანები რამდენიმე აღნიშნე რომ წასულები არიან თავის გზა ნახეს ჩემო ბატონო გია, ზოგი თურქეთში მღერის, ასე რომ საქართველოს ფანოღმა გაუხსნა გზა და მინდა წარმატებები უსურვო და ამიტომაც დღეს უკვე წასული ჩვენი ახალი ფანოღიდან, მაგრამ არაჩვეულებრივი ადამიანი შალვა კასაბური და ხათუნა მეგრელიშვილი შეგვისრულებენ დუეტს. შევეგებოთ! სიყვარულს ვერ გაექცევი, ის შენთან ერთად იბადება, ივსება ბედნიერებით და მერე უსასრულო ხდება. სიყვარულს ვერ გაექცევი, მას შენი გული ელოდება და საოცარი დღეები მე შენთან ერთად მახსენდება. დარი-დარი-დამ, დარი-დარი-დამ, სიყვარულით გეალერსები. დარი-დარი-დამ, დარი-დარი-დამ, გაზაფხულად გადამექცევი. დარი-დარი-დამ, დარი-დარი-დამ, მენადრები ძალიან. დარი-დარი-დამ, დარი-დარი-დამ, სიყვარული შენი ბრალია. გაგანდობ ჩემი გულის ხმას, ახდება ოცნებები შენი, გაშუქებს სიყვარულის ზღვას, მინდა რომ იყო ბედნიერი. რამდენი ხანი გელოდი და ეხლა მე შენ გეფერები. სიმღერები. დარი-დარი-დამ, დარი-დარი-დამ, სიყვარულით გეალერსები. დარი-დარი-დამ, დარი-დარი-დამ, გაზაფხულად გადამექცები. დარი-დარი-დამ, დარი-დარი-დამ, მენატრები ძალიან. დარი-დარი-დამ, დარი-დარი-დამ, სიყვარული შენი ბრალია. დარი-დარი-დამ, დარი-დარი-დამ, სიყვარულით გიალერსები. დარი-დარი-დამ, დარი-დარი-დამ, გაზაფხულად გადამექცები. დარი-დარი-დამ, დარი-დარი-დამ, მენატრები ძალიან. დარი-დარი-დამ, დარი-დარი-დამ, სიყვარული შენი ბრალია. დარი-დარი-დამ, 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 მენატრები ძალიან. დარი-დარი-დამ, დარი-დარი-დამ, სიყვარული შენი ბრალია. ხათუნა მეგრელიშვილი და შალვა კასაბური, დიდი მადლობა და უნდა შევაფასოთ ჩემო ბატონო გია აუცილებლად. მივესალმები შალვას, ჩემს რესტორანში მღეროდა და ძალიან სასიამოვნო მომღერალია. 10. 10 ქულა გილოცავთ ვახო. მეც მივესალმები შალვას, როგორ ხარ, ძალიან გამიხარდა რომ კიდე დაგინახეთ სცენაზე, მეც 10-იანს დავწერ. 10 ქულა ასევე, 10 ქულა, კარგად მივდივართ დღეს და აბა ვნახოთ ალეკო. აი ეს ზუსტად ის დუეტია, რომლის ძებნაც დავავალე იმ დუეტს, რომელიც შესანიშნავი იყო. 10. 10 ქულა ასევე და ნიკოლოზ. მოგესალმებით ბატონო შალვა, სასიამოვნოა თქვენი გამოჩენა კიდევ ერთხელ ამ სცენაზე, ძალიან კარგი იყო და მეც დაგიწერთ შესაბამის ქულას. 10 ქულა გილოცავთ, ჩემო ძვირფასებო, 10 ქულა და 10,000 ლარი ელოდება გამარჯვებულს, ესეც რაღაცნაირად კარგად გადაება და კიდევ ერთი კარგი ადამიანი აკაკი გაბადაძე. და რა თქმა უნდა ვაკო მეგენეიშვილი წარსდგებიან თქვენ წინაშე, აპლოდისმენტები დავუსმენთ. მოგესალმებით. თოვლიანი მთები, თოვლიანი გზები, ნედაო სად მიდიან სიღრმის მეგობრები? გულში გამინდია სხვისთვის რაც მithქვია, რა დარბრუნდებიან ის წარსული წლები. თოვლიანი მთები, თოვლიანი გზები, ნედაო სად მიდიან სიღრმის მეგობრები? თოვლიანი მთები, თოვლიანი გზები, ნედაო სად მიდიან სიღრმის მეგობრები? ნედაო სად მიდიან სიღრმის მეგობრები? ნედაო კიდევ ერთხელ ხელა ჩაგიდებული, ცაშია გამაფრინა როგორც თეთრი მდრედი, ახალაც დაგავანახა თოვლიანი მათები, ხელა გადახავებული სიღრმის მეგობარები. თოვლიანი მათები, თოვლიანი გზები, ნედაო სად მიდიან სიღრმის მეგობარები? თოვლიანი მთები, თოვლიანი გზები, ნედაო სად მიდიან სიღრმის მეგობარები? ნედაო სად მიდიან სიღრმის მეგობარები? რაღაც უცებ დამთავრდა არ ვიყავი მზად. ვაკო, რა თქმა უნდა და ჩვენი აკაკი ამ შემთხვევაში გაბადაძე, წერეთლის ქალი გვყავს დღეს და ნახოთ გია როგორ შეაფასებს. მივესალმები ყველა ჩემს მეგობრებს, იმიტომ რომ ჩემს ცხოვრებაში ძალიან დიდი ადგილი უკავია ჩემს მეგობრებს და არა თუ ჩემი, ყველასი ალბათ და ყველას მივესალმები. ძალიან მომეწონა ლამაზი შესრულება იყო ტკბილი გემრიელი. 10 ქულა, 10 ქული, ქულა, რაც ქული. სალამი აკაკის. ტექსტი იგივე ყველას მიმართებაში, ყველას დანახვა ძალიან მიხარია. და 10-ს დავწერ მეც. ამ შემთხვევაშიც რაღაც მჭირს მე 10 ქულა და ალეკო გისმენთ. 10 ქულა, 10 ქულა, მეტყველებაც გავმართე და ნიკოლოზ. დიახ, მეც მივესალმები აკაკი. ერთ-ერთი გამარჯვებულია წინა ფანოღის და სასიამოვნოა კიდევ ერთხელ გამეორდები. ყველას დანახვა, რა თქმა უნდა, ჩემ ახოს დავეთანხმები. მეც 10-ს დაგიწევთ. 10 ქულა გადასარევი გილოცავთ ორივეს. დიდი მადლობა. მე მგონი იმოქმედა ჩემმა სიტყვებმა, რომ კარებთან დახვედრასთან დაკავშირებით 10 იწერება მხოლოდ და მხოლოდ დღეს. ძალიან კარგი, ესე იგი კარგად მივდივართ და დღეისთვის ბოლო მონაწილე წარსდგება ჩუხტარიჩი, რა თქმა უნდა, და ვისთან? თუ არა წინა ფანოღის გამარჯვებულთან შეხ ქემალი! მოვესალმები დამსვლელ საზოგადოებას. ნეტა ვინ არის ის ახალგაზრდა ქვაზე დრომსინა ვინ ის მოთელები გულში ჩაუგრავს და ისე ზინას ლოთი ბიჭია ისაბრალო ცოდვინი ძალაზე ცხოვრების ფასი მას დაუკარგავს ამ ქვეყანაზე. რესტორანში სარეცელი რათ დაგიგია რომ გალეში ხარ ღვინის ფასი ვერც გაგიგია დედამშობელი საგინებლად რათ გაგიხდია ვეღარ გაიგე ადამიანო ღვინომ დაგნია ღვინო იყო და იქნება მარა შენ მას ვერ დალე ღვინით მშველდება ქართული სუფრა დღისი თუ ღამე ღვინოს ფასი დაუკარგე აცეცებ თვალებს კაცად ჩათვლია დაგაფასებე თუ ზომას დალე. ზოიდა ეგრეა ჩემი შეხ ეგრე. სამიდალიე შეგერგება არ დაითვლები სამზე მეც დალე იქვეშ მაგა გადაიქცევი ნაცნობილი გებს ბაცალ-ბაცალი რომ გავყვები სამში მისული იქვე კიბეს და შეიგეცები ნაცნობილი გებს ბაცალ-ბაცალი რომ გავყვები სამში მისული იქვე კიბეს და შეიგეცები გამოვხიზდები, კვლავ გიბრუნდება კაცის იერი. ნაცნობი გემ შენ მეუყვები დილით მშიერი. დაღამებულა ისე დამთვრალ ხარ რვიანებს ხაზა. კმარალოთობა არ დაიჩინო სიცოცხლის ფასად. დაღამებულა ისე დამთვრალ ხარ რვიანებს. სიცოცხლის ფასად. ეგრე ეგ სიროში აი ამ ჭიგი იმ კაცის აყობელებას სიყვარულით აპირებულ გულს რომ ღვინით დალევით იქარობს. მე უშენობა მე ცხოვრება დამადმობინა მე უშენობა მალოდობასა დამაცმობინა მე უღვინობას ვერავიდან ჩემთვის მელია რომ არ დამლიო ეს ხომ ყველასთვის საკვირველია მე უღვინობას ვერავიდან ჩემთვის მელია რომ არ დავლიო ეს ხომ ყველასთვის საკვირველია. ჩუხტარიჩი და შეჰქემალი. არაჩვეულებრივი წყვილი თუ შუაში მომაქცევთ კარგ სიზავთ. აი ასეთ გემრიელად იმღერეს ბიჭებმა და გია უნდა შეაფასო. ყინვალე შესრულება და აი შემდგარი დუეტი იყო. ბრავო. 10. 10 ქულა, 10 ქულა ბიჭებს ვახო. ეს იყო ნამდვილი ფანოღი, რომელიც ჟღერდა სცენაზე. და ჩემო ჩუხტარიჩ გადმოგსმოდეს ამ კაცის წყალი, ისე მისულიყავი ფინალამდე. 10-იანი რა თქმა უნდა. 10 ქულა ასევე ვახოსგან. რავი, მივესალმები შეჰქემალს, ჩვენ წინა სეზონი, ფანოღის წინა სეზონის გამარჯვებულს. აპლოდისმენტები, მშვენიერი. წყალზე აღარ ვიტყვი, ვახომ თქვა, ჩუხტარიჩ. და რა მინდა იცი, აი შეჰქემალ ყოველთვის მაინტერესებდა აი ფანოღურად რო თქვა, ალეკო მალხაზიშვილი, აი ეს შეგიძლია რო? ალეკო მალხაზიშვილი ვარ. მაგარი. კაი, ნუ მოკლედ 5-იანი ჩუხტარიჩს, 5-იანი შეჰქემალს, რაც ნიშნავს ჯამში 10. 10 ქულა, ბიჭებს 10 ქულა გილოცავთ და ნიკოლოზ ნახევარ ფინალის ბოლო სიტყვა ნიკოლოზ არაბიძეზეა. აი, მთელი ფანოღის განმავლობაში რო ვიჩაგრები ხოლმე და სულ ბოლოს ვამბობ. მაინც საჭირო ადამიანი ვარ რა. კი, მე ხო იცი შენ ტყუილად ცუდად არ მოგექცევი მეგობარო. დიახ. მივესალმები, რა თქმა უნდა, ბატონ შეჰქემალს. სასიამოვნო, ძალიან გამეხარდა მისი ხმის გაგონება და ძალიან კარგი იყო. ბატონ კაკულის მოკითხვა მინდა გადავცე კიდე აქედან და ნუ ჩუხტარიჩის ხმა ესეთ სიმღერებს უხდება ძალიან, ანუ პირველი რაც გაგვიგონია, მაგრამ შეჰქემალის ხმაც ძალიან კარგად დააჯდა ამ სიმღერას, ასე რომ ვთქვას და ძალიან კარგი იყო ერთი სიტყვით. და ქულაც უნდა ავწიო? აუცილებლად. 10 ქულა ამ შემთხვევაში. დიდი მადლობა ბიჭებო, სასიამოვნო იყო შეჰქემალ შენი გამოცხადება ჩემო ძვირფასო. კიდევ ერთხელ და მთავარი წინა უნდა გავარკვიოთ თუ რამდენი ქულა დააგროვეს ჩვენმა მონაწილეებმა, მანამდე კი რა თქმა უნდა უსაყვარლესი გია სურამელაშვილი სცენაზე. მეიდანთან გავივლი და მელანდება ტილს ეხა მენათები პიროსმანი ძამაკაცივით მენატრება როგორც საყდარსამდე მატლიანი სიყვარულის საყეწელო შენ თავს დამიხატავ და ვერ გავიგრით მოხიბლო რა გვინდა ეს გზარისთვის გამოვიარე ზეღრულებში მიმალული რაც მინდა რით ვერ გამოიდარე ვერ გავიგრით მოხიბლო რა გვინდა ეს გზარისთვის გამოვიარე ზეღრულებში მიმალული რაც მინდა რით ვერ გამოიდარე ქარი ფოთლებს ამიფრენს და მელანდება მელის ფაფარ აშლილი. თეთრი რაში მხედარი რომ ენატრება ლაყად ხრებში გაშლილი. მადლიონი ალბათ ჩემს ამგაშო თავად მოგიტაცებდა. ვერ გავიგრით მოხიბლო რა გინდა ეს გზარისთვის გამოვიარე. ზეგრულებში მიმალული რაც მინდა რით ვერ გამოიდარე. ვერ გავიგრით მოხიბლო რა გინდა ეს გზარისთვის გამოვიარე. ზეგრულებში მიმალული რაც მინდა რით ვერ გამოიდარე. შენთვის კარგო სიცოცხლესაც გავიყე ამას ხედი ამას მღეროდი. ერთი კოცნის სამოთხის გარს გავიღე მუდა ამას მღეროდი. ვერ გავიგრით მოხიბლო რა გინდა ეს გზარისთვის გამოვიარე. ზეგრულებში მიმალული რაც მინდა რით ვერ გამოიდარე. ვერ გავიგრით მოხიბლო რა გინდა ეს გზარისთვის გამოვიარე. ზეგრულებში მიმალული რაც მინდა რით ვერ გამოიდარე. რით ვერ გამოიდარე. რით ვერ გამოიდარე. ვერ გავიგრით მოხიბლო რა გინდა ეს გზარისთვის გამოვიარე. ზეგრულებში მიმალული რაც მინდა რით ვერ გამოიდარე. რით ვერ გამოიდარე. რით ვერ გამოიდარე. დიდი მადლობა ბატონ გიას არაჩვეულებრივი სიმღერისთვის და რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს, განსაკუთრებით ჩემთვის, ჩემო თელაველო, ჩემო ძირფასო, ყველამ კარგად იცის, მოდი გიორგი ჩემთან, მოდი, ყველამ კარგად იცის თუ რაღა თქმა უნდა დათვლილი აქვს უკვე ჩვენ ტელემაყურებელს, განსაკუთრებით თელაველები დაეთვლინენ ამ ყველაფერს, მაგრამ ერთი მინდა ვთქვა, საქართველოს პანოყი იმიტომაც არის კარგი, რომ მიკერძოებას არა აქვს ადგილი, მე არაფერ შუაში არა ვარ, როგორც გადაწყდება, როგორც ბედისწერა იქნება, ისე ხდება ყველაფერი, მაგრამ ამით არაფერი არ მთავრდება. მე უბრალოდ უნდა გითხრათ, ვაკო მიგინეიშვილმა 79 ქულა დააგროვა, ზაზა ოხანაშვილმა ასევე 79 ქულა და გიორგი ვარსიმაშვილი 78 ქულით ტოვებს სამწუხაროდ საქართველოს ფანოხს. მე გილოცავთ თქვენ წარმატებებს გისურვებთ, რაც შეეხება გიორგის, გიორგი თავის საქმეს აკეთებს ისედაც და წარმატებებს უსურვებთ ცხოვრებაში და ბევრ კარგ სიმღერებს. თქვენ დიდი მადლობა ჩემო ჟიურის წევრებო, ტელემაყურებელს რა თქმა უნდა ვემშვიდობები უკვე შაბათს. საქართველოს ფანოღი ფინალით წარსდგება თქვენ წინაშე, ასე რომ გელოდებით დროებით. მეიდანთან გავივლი და მელანდება, ტილს ეხა მენათები. პიროსმანი ძამაკაცივით მენატრება, როგორც საყდარსამდე. მატლიანი სიყვარული საყეწელო შენ თავს დამიხატავდა. ვერ გავიგრით მოხიბლო.